ტიმის შემადგენლობაში ფუნქციონირებს. თავისი გამოცდილებით, როგორც ვთქვა, 2008 წელს გადაწყვეტილება მიღებული. მე მინდა წარმოდგენელი. მემსახურეები საქართველო. მემსახურეები საქართველო. მემსახურეები საქართველო. რა რო გადგინდება. აი, სხვადასხვა ისერია ესერია, ხო? აღნიშნულ დღესთან დაკავშირებით ბრიგადაში მოეწყო ღია კარის დღე, სადაც მოწვეული იქნა ხონისის მუნიციპალიტეტის საჯარო სკოლის მოსწავლეები და სამხედრო მოსამსახურეების ოჯახის წევრები, რომელთაც საშუალება მიეცათ დაეთვალიერებინათ ბრიგადაში არსებული შეიარაღება და ტექნიკა, აგრეთვე მათთვის სიმულაციურ კლასში მოეწყო საჩვენებელი სწავლება. მადლობა მინდა გადავუხადო თავდაცვის ძალების და დასავლეთის სარდლობის ხელმძღვანელობას აღნიშნული ღონისძიებების ორგანიზებასა და მხარდაჭერისათვის, ასევე მადლობა მინდა გადავუხადო ყოფილ და მოქმედ სამხედრო მოსამსახურეებს, რომლებმაც აქტიური წვლილი შეიტანეს ბრიგადის ჩამოყალიბებასა და განვითარების საქმეში. ვულოცავ ბრიგადის როგორც მოქმედ, ასევე ყოფილ სამხედრო მოსამსახურეებს, ვუსურვებთ მათ წარმატებებს როგორც პირად ცხოვრებაში, ასევე სამსახურეობრივ კარიერაში. ბრიგადა ყოველთვის იდგა მოწოდების სიმაღლეზე და ღირსეულად პასუხობდა მის წინაშე დასმულ ამოცანებს. დაარსების დღიდან ბრიგადის პირადი შემადგენლობა აქტიურად მონაწილეობს თავდაცვის ძალების მასშტაბით დაგეგმილ სწავლებებსა და ღონისძიებებში. საბრძოლო მომზადებითა და ბუდივი საბრძოლო ზადყოფნით კი მნიშვნელოვანი წვლილი შეაქვს თავდაცვის ძალების აღშენებლობის საქმეში. სურს კიდევ ერთხელ მივილოცო პირადი შემადგენლობას დღევანდელი დღე. მინდა წარმატებები უსურვო როგორც პირად ცხოვრებაში, ასევე კარიერულ წინსვლაში.